ორი მოლეკულა გვაქვს აქ, ეს არის წყალბადის პეროქსიდი, იმიტომ რომ ორ ცალ ჟანგბადთანაა დაკავშირებული, წყალბადის ზეჟანგს უწოდებთ სხვანაირად, შეიძლება შეხვედრიათ. და აქეთ არის მეორე მოლეკულა, რომელიც არის ჟანგბადის დიფთორიდი. და მინდა რომ აი ამ პერიოდულობის, კერძოდ პერიოდული სისტემის გამოყენებით ეცადოთ გაარკვიოთ, როგორი იქნება ამ მოლეკულებში ჟანგვის ხარისხები. ესე იგი, რომელი ჟანგება, რომელი აღდგება და როგორია ეს ხარისხები. ეს არის ლაინუს პოლინგის მიხედვით, კი არა, და ლაინუს პოლინგის საპატივცემულოდ შექმნეული პოლინგის შკალა, სადაც გვაქვს ინფორმაცია ელექტროუარყოფითობაზე სხვადასხვა ელემენტის. და როგორც ხედავთ, მართლაც ყველაზე ელექტროუარყოფითები, აი აქეთ გვყავს, მათ შორის ჟანგბადი და ფტორი, ხო? ესე იგი, დააპაუზოთ და სცადეთ, რომ გაარკვიოთ თქვენ თვითონ. დავუშვებ რომ სცადეთ უკვე და მოდი ახლა დავიწყებ მე. ესე იგი, ალბათ შემჩნიეთ რომ რაღაც უცნაური და უჩვეულო ხდება. სტანდარტულად ჟანგბადს უყვარს რომ დაჟანგოს ისე რომ თვითონ კონდეს 2 მინუსი, ხო? ანუ მინუს 2 კონდეს ჟანგვის ხარისხი. მაგრამ ამ შემთხვევაში თუ დაუკვირდებით, კავშირში არის თითო წყალბადთან, თითოეული ჟანგბადი და თითო ჟანგბადთან. ახლა როცა წყალბადთან არის, ანუ წყალბადთან ბმის შედეგად მის ელექტრონს მიითვისებს ნამდვილად, მაგრამ თვითონ ჟანგბადები ერთნაირად ელექტროუარყოფითია, ასე რომ ვერ ვიტყვით რომ რომელიმე სკენ არის გადახრილი ელექტრონი, ხო? ანუ ისინი ზუსტად იზიარებენ თანაბრად ამ ელექტრონს, ასე რომ ვერ ვიტყვით რომ რომელიმე ამის გამო აღდგა. და შესაბამისად გამოდის რომ ერთი ელექტრონი, რომელიც აქვს წყალბადს, ნუ წაერთმევა როგორც ყოველთვის და თვითონ დაიჟანგება და აღდგება ერთით ეს ჟანგბადი ანალოგიურად ამ ჟანგბადთანაც. ანუ გამოგვდის რომ ამ სიტუაციაში არა მინუს 2, არამედ მინუს 1, ანუ უბრალოდ 1 მინუსი არის ჟანგვის ხარისხი თითოეული ჟანგბადისთვის, იმიტომ რომ ერთმანეთთან იზიარებენ მეორე ელექტრონს და ნუ თანაბრად აქვთ ეს ელექტრონი გაზერებული, ერთი მეორეს ვერ წარმოს, ერთნაირები არიან. ასე რომ უკვე უჩვეულო რაღაც ნახეთ აქ. აქეთ კიდე უფრო უჩვეულო რაღაც ხდება. კერძოდ რა, ჟანგბადი არის როგორც წესი ის, ვინც ჟანგავს, მაგრამ აი ამ შემთხვევაში, როცა ფთორთან გვაქვს საქმე, რომელიც უფრო ელექტროუარყოფითია, თვითონ იჟანგება. კერძოდ ფთორის ეს ატომი წაართმევს ერთ ელექტრონს, წაართმევს რა, ნუ თავისკენ იქნება გადახრილი, ხო? ცხადია ეს იონური ბმა არ არის, მაგრამ როცა ვსაუბრობ ჟანგვაზე და აღდგენაზე, უნდა წარმოვიდგინოთ თითქოს აბსოლუტურად წაართმევა ხდება ელექტრონების, ხო, და მიტვისება. ესე იგი, აღდგება თითოეული ფთორის ატომი და ჟანგბადი თვითონ დაიჟანგება და მისი აღდგენის, კერძოდ დაჟანგვის ხარისხი იქნება 2. ესე იგი, უჩვეულო რაღაცა ორივე ვითარებაში, ანუ სტანდარტულად როცა ხედავთ ჟანგბადს და როცა ხედავთ ფთორს, ვიცით როგორც იქცევიან. უბრალოდ, ნუ ჟანგბადზე არის პრინციპში ეს ორივე მოლეკულა უჩვეულო. ერთ შემთხვევაში ნახეთ, რომ კი არ დაიჟანგ, კი არ აღდგა 2 თანამედ 1-ით, მხოლოდ 1 მინუსი არის მისი აღდგენის ხარისხი და მეორე შემთხვევაში თვითონ ჟანგბადი დაიჟანგა ფთორის მიერ.